26 ნოემბერს დილის 5 საათზე თბილისში პოლიციამ საპროტესტო აქციის მონაწილეები წყლის ჭავლის გამოყენებით დაშალა. ამ დროს ადგილზე იმყოფებოდნენ ფოთელი ოპოზიციონერებიც. რუსთაველის გამზირზე განვითარებული მოვლენების შესახებ ფოთის საკრებულოს წევრი ნაციონალური მოძრაობიდან დავით ხომერიკი გვესაუბრება. 25 ნოემბერს 7 საათზე ჩვენი პარტიდან იმყოფებოდით აქციაზე. ძალიან სასიამოვნო იყო, რომ ჩვენი აქტივისტების გადავნა, ახეთი რიგითი მოქალაქეები, რიგითი ფოთელები, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, ჩვენი ქალაქიდან სხვა პარტიული ორგანიზაციის წარმომადგენლები. 7 საათისზე დაიწყო აქცია, ხოლო შემდეგ გადავინაცვლეთ პარლამენტის შესასვლელებთან. მინდა გითხრათ, რომ იქ როცა ვიყავით, ველოდებოდით გათენებას, რაღაც განსაკუთრებული ზომებისთვის არ მიგმართავს, ველოდებოდით გათენებას. მინდა გითხრათ, რომ ღამის 5 საათზე, როდესაც ტემპერატურა იყო მინუს 1 გრადუსი, მოხდა ჩვენი დარბევა რობოკოპების და წყლის ჭავლის გამოყენებით. ეხლა მაგალითად ფოთში არის 7 გრადუსი სითბო და წარმოიდგინეთ მინუს 1 გრადუსი და წყლის ჭავლი, განსაკუთრებით ძიმე იყო ეს სანახავად, როგორც იყო დასველებული ქალბატონები და მინდა გითხრათ, რომ ამ ასეთი გადამეტებული სპეციალური ძალის გამოყენება არ იყო აუცილებელი, არ იყო ამის აუცილებლობა. შემდეგ რობოკოპებმა შეძლეს ის, რომ ყველა აქციის დემონსტრანტები ჩამოეყვანათ რუსთაველის გამზირზე და მოახდინეს ჩახერგვა პარლამენტის შენობის. მინდა გითხრათ, რომ შემდეგ გაიმართლა პარლამენტის სესია, პარლამენტის სტომა, სადაც პარლამენტარები რობოკოპების და სპეცნაზის საშუალებით შეიყვანეს და რობოკოპებისა და სპეცნაზის საშუალებით გამოიყვანეს, გამოაპარეს პარლამენტის შენობიდან და მიიღეს გადაწყვეტილება, გადაინაწილეს თანამდებობები, რომლებიც მათმა კოლეგებმა დატოვეს პროპორციული არჩევნების უკან წაღების პროტესტის ნიშნად, ხო? და არ მგონია, არ მეგულება ადამიანი, არც ერთი პარლამენტარი, ვისაც კომფორტი ექნება იმისგან, როდესაც სპეცდანიშნულების რაც შეყავხარ და გამოყავხარ პარლამენტის შენობიდან. აგრეთვე აუცილებლად მინდა ერთი კომენტარი გავაკეთო ჩვენი ქვეყნის ეგრეთ წოდებული პრეზიდენტთან დაკავშირებით, მის ქმედებებთან დაკავშირებით. არ ამგონია ეს ადამიანი ადეკვატური იყოს, რამე თუ მის ქმედებებს როცა ვაკვირდებით, რაღაც რეალობას მოწყვეტილი ამგონია ეს ადამიანი იმ დროს, როდესაც ამდენი ადამიანი, 10,000-ობით ადამიანი პარლამენტის წინ დგას და აპროტესტებს იმას, რაც ხდება ქვეყანაში. როდესაც ყველა რა აქვს მნიშვნელობა, პოზიცია იქნება, ოპოზიცია იქნება, ელოდება პრეზიდენტისგან ადეკვატურ შეფასებას. ეს ქალბატონი თავის ამალასთან ერთად მიდის სალობიეში, ლობიოს საჭმელად და მე მგონი განაჩენი ხალხიდან გამოტანილი აქვს ამ ხელისუფლებას და ფიქრობ, რომ რაც შეიძლება მალე უნდა ასრულდეს ის მოთხოვნა, რაც აქვს ხალხს. მხედველობაში მაქვს რიგარეშე პროპორციული არჩევნები. შეგახსენებთ, რომ თბილისში აქციები არჩევნების პროპორციული სისტემით ჩატარების მოთხოვნით იმართება.